ხოლო ის არის რომ არაერთი დარგვა იმჩნა გიგოში 25 კორპუსში როდესაც კანდაკარის შემსრულებელი ახალგაზრდები დადიოდნენ ბინა მათ ძიმე შეურაცხყოფა მიაყენა თბილისის საკრებულოს წევრმა ნანა ბაბუძემ. ახალგაზრდები ვაუთხეს, რომ ისინი პატრულს გამოიძახებდნენ ამის გამო, რაც გინდათ ისკენითო, ასეთი იყო პასუხი. რამდენიმე ბუქარის შემთხვევის გამო მე ვერ ვასახელებ კონკრეტულად იმ პირებს, ვის მიმართაც განხორციელდა ბუქარი. ვინაიდან მათ ელემენტარულად ეშინიათ ამ გვარების გამშვალების. მაგრამ ერთს ვასახელებ, ეს არის ჩვენი აქტივისტი, ჩვენი შტაბის წევრი, ახალგაზრდა ჟურნალისტი, სოფიო კუნდაძე. მას შეუთვალეს დიდუბის რაიონის გამგების ლევან ალახაძის სახელით, რომ თუ არ გაჩერდება, ჩვენ გავაჩერებთ. პლაკატების ჩამოხების შემთხვევა. აი ჩვენ გიჩვენებთ კადრებს აქ, ვიდეო ჩანაწერიც არის, სადაც პირდაპირ ჩანს, ვინ ხედა სახელების და გვარების შეგვიძლია დავასახელოთ ამ ჩავოქრევებისა, აქვე გეტყვით იმასაც, რომ საარჩევნო კოდექსის თანახმად ასეთი მოქმედება ისჯება ჯარიმით, თუ არ ცდები 1000 ლარი არის ჯარიმა, სათანადო საჩივარი შეტანილია ჩვენი წარმომადგენლის მიერ საუკუნო საარჩევნო კომისიაში, უშინიდა შეტანილი საჩივარი იმ მოთხოვნით, რომ კომისია მიიღოს კანონით გათვალისწინებული ზომები. თქვენ შეგიძლიათ გაიაროთ, და წერეთლის გამზირზე შეგიძლიათ გაიაროთ დიპომში ყველა პლაკატი, რომელიც იყო ჩვენი პლაკატები, კონკრეტულად ჩემი პლაკატები, ყველა პლაკატი იყო ჩამოხედული. ჩვენს კოალიციას, ჩვენს ახალგაზრდებს შემოუერთ და ახალგაზრდების დიდი ჯგუფი და მათ აქვთ ერთი სული, რომ მათ უბანში და მთლიანად საქართველოში დამხარდეს სამართლიანობა.